ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობის მაჩვენებლით საქართველო ევროპაში მეორე ადგილზეა. მედიაში ამ სატაურით გავრცელებულმა ინფორმაციამ ყურიც და თვალის ალბათ ყველას მოჭრა. მასალა რომელზე დაყრდნობითად ჟურნალისტებმა იმუშავეს, გლობალურმა ალიანსმა გამოაქვეყნა და ჯანდაცვისა და დაბინძურების შესახებ ახალ კვლევაში საქართველოსთან დაკავშირებით სიკვდილიანობის მაჩვენებელი ნამდვილად შემაშფოთებელია. რამდენად ვართ ასეთი მწვავე პრობლემის წინაშე და საიდან იღებენ ეს ორგანიზაციები ამ მონაცემებს? ჩვენ სტუმართან გავარკვევთ მარინე არაბიძე, გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდა საქმე ენდილის ეთერში. მოგესალმებით, მარინე, მადლობებს რომ ხართ ჩვენთან ერთად. იმ გამოცდილებით, რაც ქონდა საერთაშორისო კვლევებიდან გამომდინარე, რომ საქართველო პირველ ადგილსაც იკავებდა, მეორე ადგილსაც და ასე შემდეგ. პირველი კითხვა მე პირადად გამიშთა, რამდენად არის რეალურად ასეთი მწვავე პრობლემა. რა მონაცემებს ეყრდნობიან საქართველოდან, როდესაც ასეთი საერთაშორისო ორგანიზაციები ასეთ შეფასებას აკეთებენ საქართველოში გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით? პირველი კითხვა ეს მინდა რომ დაგესვათ. რა თქმა უნდა, დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის და მადლობა იმ საშუალებისთვის, რომ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ, საშუალება ვიმსჯელოთ. ახლა მართლაც განვიხილოთ ეს მნიშვნელოვანი საკითხი, ვიცი რომ გარკვეული შეშფოთება გამოიწვია, თუმცა აქვე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო როგორც გარემოს დაბინძურების მონიტორინგის ასე ვთქვათ დეპარტამენტის წარმომადგენელმა, რომ ნამდვილად ვერ გავიზიარებ იმ პოზიციას, იმ მოსაზრებას, რაც არის, რომ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების კუთხით საქართველო არის მოწინავე რიგებში. მინდა გითხრათ, რას ეყრდნობა ეს არ არის უბრალოდ მშრალი სიტყვები, არამედ კონკრეტულად არის გარკვეულად არგუმენტირებული როგორც ჩვენი მონიტორინგის შედეგებით, აგრეთვე გარკვეულად საერთაშორისო ორგანიზაციების მონაცემებით. მოდით დავიწყებ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის სტატისტიკით, მოგეხსენებათ სწორედ ჯანმრთელობაზე დაბინძურებიდან გამოწვეული რისკების შეფასების კუთხით, სწორედ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია აწარმოებს სტატისტიკას და მის ვებგვერდზე შეგიძლიათ იხილოთ მონაცემები და ახლობით 2017 წლის მონაცემით 190-ზე მეტი ქვეყანა არის მოცემული მონაცემთა ბაზაში და საქართველოზე მაღალი დაბინძურების მაჩვენებელი 80 ქვეყანას აქვს. ასე რომ ჩვენ სადღაც საშუალო მედიანურ მაჩვენებლებზეა დაბინძურების კუთხით. მაგრამ რა აქვს, ანუ რითი ვადგეთ, აი ქართული თქო მონაცემები, რომ სიკვდილიანობა ამით არის გამოწვეული, მე ვერ ვნახე საერთაშორისო. ნახეთ, ჯერ თვითონ კვლევას თუ უფრო დეტალურად ჩავყრდნობით, ახლა ამოღებული იყო ჟურნალისტის მიერ მხოლოდ ევროპის მაჩვენებელი. თვითონ გლობალურად იქ კვლევა იწყება იმით თუ გაეცანით, რომ არის მოცემული მსოფლიოს 10 ქვეყანა, რომელთა შორის ჩინეთი და ინდოეთი მოხვდა პირველ-მეორე ადგილებზე და პირველ 10-ში საკმაოდ განვითარებული ქვეყნებიც, მაგრამ შემდეგ უკვე როდესაც რეგიონალურ დონეზე გადავიდა, უფრო ფოკუსირებულად ეს კვლევა, მე რამდენადაც ვიცი ჩვენი კოლეგებისგან, ვინც მუშაობს ჯანმრთელობის საკითხებზე, ანუ მაგალითად დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან, ზოგადად ქვეყანაში არის შედარებით მაღალი ავადობა, გულსისაფრთა დაავადებებით და რესპირატორული დაავადებებით და როგორც ჩანს მეთოდოლოგია რაღაცნაირად პირდაპირ აკავშირებს დაბინძურებასთან, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იგივე ჩვენ მონაცემებზე დაყრდნობით, ჩვენ ნამდვილად არა ვართ ასეთი მაღალი დაბინძურების ქვეყანა. თქვენ ალბათ ადევნებთ თვალყურს, რომ ზოგადად ატმოსფერული ჰაერის მონიტორინგი ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად იქცა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ყოველწლიურად იზრდება ჩვენი მონიტორინგის ქსელი, რაც მეტ და სანდო ინფორმაციას გვაძლევს ჰაერის ხარისხთან დაკავშირებით. დიდ ქალაქებში, დედაქალაქში, ქუთაისში, ბათუმში, რუსთავში ჩვენ ვაწარმოებთ მონიტორინგის ავტომატური სადგურების საშუალებით, რომლებიც სრულად შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს. რა თქმა უნდა, 24 საათიან რეჟიმში დედაქალაქში 5 ლოკაციაზე, რა თქმა უნდა, ქალაქის ასე ვთქვათ მასშტაბებიდან გამომდინარე და სხვა ქალაქებში, რომლებშიც ჩამოვთვალე ჯერჯერობით თითოთი სადგურია, მაგრამ იგეგმება ყოველწლიურად სადგურების რაოდენობის ზრდა. გარდა ამისა, ტარდება ინდიკატორული გაზომვები საქართველოს 25 დასახლებულ პუნქტში და კიდევ ერთხელ ვამბობ, მონაცემებს ალბათ ეცნობით ცნობილია საზოგადოებისთვის ჰაერის ხარისხის პორტალი, სადაც ვაქვეყნებ და კიდევ მნიშვნელოვანია, რომ ეს მონაცემები ჩვენ ასევე რეგიონში პირველებმა გავიტანეთ ევროპის ჰაერის ხარისხის პორტალზე. არ ვიცი, ეს ცნობილია თუ არა ფართო საზოგადოებისთვის და ჩვენ ერთად შეგვიძლია დავინახოთ, ანუ ჰაერის ხარისხის ინდექსი ევროპაში, განთავსებულია მასზე ყველა ევროპული სადგურის მონაცემები და ასევე ჩვენი რეგიონიდან მთლიანად მხოლოდ საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც თავისი ჰაერის მონაცემი ღიად გადასაჭეროდ განათავსა ამ პორტალზე. შედარებითობას როცა ვაკეთებ, შეიძლება დამამშვიდებელი არ იყოს ის, რომ ჩვენ ვიღაცაზე ნაკლებ
ნაკლებად დაბინძურებული, თქვათ, ატმოსფერული ჰაერი გვაქვს, ან კიდევ უფრო მეტად, თქვათ, სადღაც პრობლემები არსებობს, მაგრამ რომ ავიღოთ იგივე ჯანმრთელობისათვის ამ გარემოს ზიანის მიყენების კუთხით, რამდენად პრობლემატურია დღეს ეს საკითხი საქართველოში და ტენდენციას გადავხედოთ არა რომელიმე ერთ ლოკაციაზე, ან თქვათ ერთი კონკრეტული მონაცემიდან გამომდინარე. აი ბოლო 10 წლეულში მაგალითად რამდენად გვაქვს პროგრესი ან რეგრესი. გარდა იმისა, რომ ზომავთ, უნდა იყოს ალბათ შესაბამისი მოქმედებები, რომელიც გააუმჯობესებს მდგომარეობას. აი ამ ნაწილში რა ხდება? ეხლა მე ესეც მინდა ვთქვა, რომ ის რაც ვთქვით, რომ მოწინავე არა ვართ, ეს არ გვაძლევს ნამდვილად დამშვიდების საშუალებად. მე არ მინდა ის იქნას აღთქმული, რომ საქართველოში ნამდვილად იდეალური მდგომარეობა არ არის ზოგიერთ ლოკაციაზე, რა თქმა უნდა, ვერ ვისაუბრებთ ქვეყნის მასშტაბით, მაგრამ გარკვეული. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ მაგალითად ქვეყანაში გატარებული პოლიტიკის შედეგია, რომ მაგალითად საწვავის ხარისხის გაუმჯობესება მოგახსენებათ, მოვიხვათ ბენზინის евро 5 და დიზელიც ასევე ყოველწლიურად უმჯობესდება მისი სტანდარტი. ბენზინზე, არა, დიზელზე ვსაუბრობთ, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეტაპობრივად ახლა ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ და ამასთან დაკავშირებით და ამიტომ მე ეს უბრალოდ მონიტორინგს უკავშირებ ისევე, რომ არა გვაქვს აბსოლუტურად პრობლემა გოგირდის დიოქსიდის კუთხით, ნახშირბადის მონოქსიდის კუთხით, არ გვაქვს პრობლემა ასევე ვთქვათ ბენზოლის ან ტყვიის კუთხით, რაც ასევე მნიშვნელოვანი დამაბინძურებელია, თუმცა გვაქვს ხოლმე მაგალითად მყარი ნაწილაკების ტვერი, რომელიც ესეთი ასე ვთქვათ გარკვეულ ლოკაციებზე არ შეიძლება აზოტის დიოქსიდის კუთხითაც გვიფიქსირდება ტრანსპორტით გადატვირთულ ქუჩებზე და რაც თქვენ ბრძანებთ, სწორედ ეს არის, რომ მონიტორინგი არის პირველი საფეხური, გვაძლევს დიაგნოზს გარკვეულწილად სად რა პრობლემები გვაქვს, ასევე ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ყოველ ქალაქს თავისი ინდივიდუალური სახე აქვს, ხო? აი დაბინძურების კუთხითაც ახლა თუ დედაქალაქში ვთქვათ ავტოტრანსპორტი გვაქვს ინდუსტრიული ქალაქები, მაგალითად, სადაც სხვა დაბინძურების წყაროებია და შესაბამისად ყველა კუთხით სახელმწიფოს მხრიდან კორცილდება გარკვეული აქტივობები, რომ ღონისძიებები იგეგმება, რომ მდგომარეობა იქნას გაუმჯობესებული. მაგალითად, თბილისზე ეს ვიცით, რომ ჯერ კიდევ 2017 წელს დამტკიცდა ჩვენი დედაქალაქისთვის ღონისძიებათა პროგრამა ატმოსფერული ჰაერის გაუმჯობესების მიზნით და სხვადასხვა უწყებების ჩართულობით სხვადასხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები ხორციელდება, თუმცა რაც შეეხება სხვა ქალაქებისთვის, ასევე შემუშავდა ჩვენი სამინისტროს მიერ ახალი კანონპროექტი ატმოსფერული ჰაერის მართვის შესახებ, რომელიც უკვე შესაბამისობაშია ევროკავშირის დირექტივის მოთხოვნით. რას ნიშნავს ეს მარტივად რო აუხსნათ მოქალაქეებისთვის, რატო იქნება ეს მნიშვნელოვანი? მინდა გითხრათ, რომ კანონის მიხედვით, რომელიც ჩვენი მედი გვაქვს, რომ ძალიან მალე იქნება გატანილი ხა საგაზაფხულო სესიაზე და დამტკიცდება, კანონის მიხედვით ჩვენი ქვეყანა დაიყოფა ზონებად და აგლომერაციებად დაბინძურების მიხედვით. ამ ზონებში, როდესაც ჩვენ გამოვარდნით, რომ კონკრეტულად რაზეც უკვე ვისაუბრე, არის ეს წყარო, უნდა შემუშავდეს უკვე მართვის გეგმები. ანუ კონკრეტულად გაიწეროს დროში და ვადაში, რა ღონისძიებები უნდა გატარდეს, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ალბათ აი ცოტა ხნის წინაც ფართოდ გაჩვენდა ჩვენი სამინისტროს მიერ, რომ რეგულაციები მკაცრდება დაბინძურებასთან მიმართებაში, მოგეხსენებათ, რომ ფუნქციები სამინისტროში დაყოფილია იმ კუთხით, რომ სამინისტრო განსაზღვრავს პოლიტიკას, გარემოს ეროვნული სააგენტო ახორციელებს მონიტორინგს, ხოლო გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ფუნქციებიდან გამომდინარე ახორციელებს სწორედ აი ამ გარემოს დაცვითი კანონმდებლობის შესრულების აღსრულებას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მკაცრდება სანქციები, ჯარიმები, საკმაოდ მნიშვნელოვნად იზრდება და შესაბამისად ასევე მომზადებულია, დიახ, ძალიან ასე ვთქვათ, აქტიურად მუშაობს სამინისტრო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, იმიტომ რომ სანქციების გამკაცრების გარეშე ალბათ უბრალოდ შეუძლებელია, რომ რაღაცა ქმედითი შედეგი და ღონისძიებები. ევროპულ ინდექსში საქართველოს მოხვედრა, რითაც ჩვენ ვართ გამორჩეული, იგულისხმება, რომ ჩვენი მონაცემები მანდ მოხვა. რა სურათი აჩვენა კაპტომანი? ანუ მე გავიგე თქვენი საუბრიდან, რომ ამ მონაცემების თემა, რამაც ჩვენ დღეს შევკრიბა ამ სტუდიაში და ახლა ვმაუწყებლობთ, არის ერთის მხრივ
მეთოდოლოგიური პრობლემა და ურთიერთკავშირი პრობლემას ვერ ვიტყვი და რაღაცა კონოტაცია უარყოფითი როგორც თქვენზანეთ. მაგრამ მე მაინტერესებს ჩვენ რომ მოვხდით იმ ინდექსში აი იქ რა მონაცემები გამოჩნდა მე არ გავცნობი ვარ პირდაპირ კი ბატონო არა ევროპული ინდექსი მე რაც ვიზღულისმე პორტალზე გასვლა დიახ აქ მე გეტყვით რომ ეს არის ონლაინი პრაქტიკულად და აქაც ვიტყვი რომ თუ იქ 6 საათში ერთხელ ხდება მონაცემთა განახლება ჩვენთან საერთოდ ყოველ 1 საათში ხდება ანუ ამაზე უფრო ინტენსიურად და ამიტომ ზოგადად ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ თქვენ როდესაც გახსნით ხოლმე ამ რუკას ძალიან მარტივად და გასაგებად არის ფერებით მონიშნული მწვანე რა თქმა უნდა კარგია ხო ანუ ყველა სადგურს აქვს თავისი წერტილი და ყველა სარტყელს ევროპულზეც ანალოგიური ანუ ნახეთ როგორ არის აი ზუსტად ამიტომ მინდა ვთქვა სანდოობის კუთხით ევროპის სააგენტომ ჩვენ პრაქტიკულად საქართველოს ჩართო და ამიტომ ეს მეთოდიკა სრულად ჰარმონიზებულია ხო შეუძლებელია ერთ რუკაზე სხვადასხვა მეთოდებით გაძომილ შედეგებს ხედავდეთ და როდესაც თქვენ ნახავთ სხვათა შორის ზოგადად ზამთრის პერიოდში როდესაც გულისხმობ გათმობის კუთხით იმატებს დაბინძურება ევროპულ ქვეყნებში თქვენ ნახავთ საკმაოდ დაბინძურებულს იგივე ახლა ხდება ხოლმე დღეს როგორი მდგომარეობა ზუსტად არ გადამიხედავს თუმცა ხდება ბულგარეთი პოლონეთი ან ძალიან მნიშვნელოვანი დაბინძურებით და არის დღეები როდესაც ჩვენთან მაგალითად არაფერი დაბინძურება არ არის ასევე ვიტყვი რომ გასაგები იყოს იმიტომ რომ მოსახლეობა ცოტა დამაბნეველია რომ ეს ხშირად იცვლება ფერები იმიტომ რომ დამოკიდებული ვართ მეტეოროლოგიურ პირობებზე ანუ დღევანდელ მდგომარეობაში ერთი და იმევე ქუჩაზე ერთი და იმევე მანქანების რაოდენობით შეიძლება ინდექსი იყოს კარგი, მაგრამ მეორე დღეს იმდენად შეიცვალოს მეტეოპირებები, ინდექსი იყოს ცუდი, ამიტომ ეს არ არის ცოტა დამაბნეველი, კი გვაქვს ჩვენ ლეგენდა და არის ხომ ესეთი ზარები, რომ აი რატოა დღეს მწვანე გუშ, ანუ ეს არის ცოცხალი, ასე ვთქვათ, სისტემა, რომელიც ყოველ საათობრივად გვიჩვენებს რეალურ სურათს, რა არის და როგორ არის და რატო არის მნიშვნელოვანი, ხა არის მომენტები, კიდე მე ვიტყვი, ესეც მინდა ძალიან ხაზგასმით აღვნიშნო, პერიოდულად გვაქვს ხოლმე ტრანსასაზღვრო დაბინძურება, რას გულისხმობ? მეტეოროლოგიური პირობები აღწევს ისეთ დონეს, რომ ჩვენთან შემოდის პერიოდულად ხოლმე უდაბნოს მტვერი. ასეთ შემთხვევაში ესეც აგვაქვს მინიშნებული პორტალზე, რომ არის დღეები, რომ ლოკალური დაბინძურებაა და მართლაც არის, მაგრამ არის დღეები, რომ შემოდის და ჩვენ ვერაფერს ვიზავ, მაგრამ მოსახლეობისთვის საინტერესო იქ არის ჯანდაცვის რეკომენდაციები, როგორ უნდა მოიქცეთ თქვათ იმ დღეს, თუ რაიმე შედარებით მაღალი დაბინძურება გვაქვს. ვთილობთ მაქსიმალურად ყველაფერი მივაწოდოთ მოსახლეობას ყველანაირი ინფორმაცია გავაზიაროთ ჩვენს ეთერებში. ყოველთვის მზადავართ გიმასპინძლოთ. დიდი მადლობა ქალბატონო მობრძანებისთვის. მარინე არაბიძე, გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი, მასთან საუბარს ჩანაწერს უბრალოდ სულ რამდენიმე წუთში ბიზნეს მედიის ვებგვერდზე იხილავთ და ჩვენს სოციალურ მედიაშიც.